იმაზე დიდი ბედნიერება, რომ სიცოცხლის წყაროსთან, რომელიც არის აბსოლუტური სიკეთე და სიყვარული, ქონდეს პიროვნული კავშირის მცდელობა, რომელიც პერიოდულად რეალიზდება ღვთის დიდი კაცთმოყვარებით და ნელ-ნელა აი ესე ადამიანი იზრდება და აღწევს იმ მდგომარეობამდე, რომ კი აღარ მოკვდეს, არამედ გარდაიცვალოს სიკვდილისაგან სიცოცხლეში. სიცოცხლე თავად ღმერთია. მე ვარ სიცოცხლე, ამბობს ქრისტე, ანუ გარდაიცვალოს, გადავიდეს ღმერთში. და მარტო მე კი არა და მარტო შენ კი არა, ჩვენ ერთად, პარადისობა ეს არის ყოფნა ღმერთთან, ჩვენი ერთად ყოფნა ღმერთთან, სადაც კომუნიკაცია ჩვენ შორის და ღმერთთან იქნება დაუსრულებელი, სიყვარულით აღსავსე და გონება მიუწვდომელი ბედნიერების მომტანი. აი ეს არის ქრისტიანობა.